The Weeknd-მა იმიჯი შეიცვალა პუბლიკის წინაშე ის 70-იანი წლების აფრო სტილის ვარცხნილობითა და ულვაშით წარდგა. კანადელი მომღერლის ტრანსფორმაციას ინტერნეტში იუმორით შეხვდნენ. სოციალურ ქსელში წერენ, რომ 29 წლის შემსრულებელი მის ამერიკელ კოლეგას 33 წლის ბრუნო მარსს დაემსგავსა. აღსანიშნავია, რომ ამ ფაქტს თავად ეს უკანასკნელის გამოეხმაურა. მან ინსტაგრამზე ფოტო გამოაქვეყნა წარწერით: მომენტი, როცა The Weeknd-ის ულვაში დავინახე. Holzim taqvanis mtsemlebs akhali simghera Graveyard sarudgina singli amerikeli momgherlis tsals gamusuli meore solo namushevaria siakhle kliptan ertad gavtsolda romolshits 29 tsli shemsrulebeli momavali diskis garekas khatavs tsnobili gakhda rom akhalgazrda varsklovis mesame studiuri albomi menik dghisinatles 2020 tslis 17 yanvars ikhilavs pirpitashi 16 treki shedis krebulidan ukve tsnobilia hiti Without Me romlis relizi gasuli tslis 4 oktobr შედგა. რიანა და ფარელ უილიამსი Diamond Ball 2019-ზე გამოჩდნენ. გულახდილი მოძრაობებითა და მსმენელთან ახლო კონტაქტით ორმა ვარსკვლავმა 12 სექტემბერს ნიუ-იორკში ლემონში ასრულა. ამჯერად რიანა და ფარელ უილიამსი მსმენელის წინაშე შავ-თეთრ კოსტუმებში წარდგნენ.